თესკომ საქართველოს პრეზიდენტის 2013 წლის 27 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილე კანდიდატების რიგით ნომრები უკვე განსაზღვრა. თითოეულმა კანდიდატმა რიგითი ნომერი წილისყრის შედეგად მიიღო. თესკოს ინფორმაციით პრეზიდენტობის რამდენიმე კანდიდატი წილისყრში პირადად მონაწილეობდა რიგითი ნომრების განსაზღვრის პროცესში. მონაწილეობა არ მიუღიათ ნაციონალური მოძრაობის, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს და ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის კანდიდატებს. მათი სარგებლეს კანონით მინიჭებული უფლებით და საარჩევნო კოდექსის შესაბამისად 2012 წლის საქართველოს პარლამენტის არჩევნებზე საუკეთესო შედეგის გამო მათი წარმომადგენელი პოლიტიკური პარტიების რიგითი ნომრები შეინარჩუნეს. დანარჩენი კანდიდატების რიგითი ნომრები შემდეგნაირად გამოიყურება. თამაზ ბიბილური 1, გიორგი ლილუაშვილი 2, სერგო ჯავახიძე 3, კობა დავითაშვილი 4, აკაკი ასეთიანი 6, ნინო ჭანიშვილი 7, თეიმურაზ ბობოხიძე 8, შალვა ნათელაშვილი 9, ლევან ჩიჩუა 11, ნესტან კირთაძე 12, გიორგი ჩიხლაძე 13, ნინო ბურჯანაძე 14, ზურაბ ხარატიშვილი 15, მიხეილ სალუაშვილი 16, ქართლოს ღარიბაშვილი 17, მამუკა ჭოხონელიძე 18, ავთანდილ მარგიანი 19, ნუგზარ ავალიანი 20, მამუკა მელიქიშვილი 21, თეიმურაზ მჟავია 22. სულ 23 საპრეზიდენტო კანდიდატია დარეგისტრირებული CSKO-ში. აქედან 3 საარჩევნო სუბიექტმა, ეთნო ნაციონალურმა მოძრაობამ, ქართულმა ოცნებამ და ქრისტიან-დემოკრატიულმა მოძრაობამ კანონის საფუძველზე დაიტოვეს ის რიგითი ნომრები, რომლითაც სარგებლობდნენ წინა საპარლამენტო არჩევნების დროს, ანუ საუბარია რიგით ნომერზე 5, 51 და 10. დანარჩენმა საპრეზიდენტო კანდიდატებმა და მათმა წარმომადგენლებმა მიიღეს მონაწილეობა წილისყრაში და მათ თვითონვე ჰქონდათ საშუალება, რომ თვითონ განესაზღვრათ, ანუ თვითონ ამოიღოთ მათთვის მისანიჭებელი რიგითი ნომერი.